მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ნათელი ენერგიების ხედვის ტარო, ნათელი მხილველის ტარო. Მომავალ კვირაზე ნახოთ, როგორი ენერგიები იტრიალებს მომავალ კვირას თქვენთან მიმართებაში. Taro Latari-ის პრინციპით მუშაობს. Ჩვენ ამ თემაზე 1-2 ვიდეო გვაქვს კიდევ ჩაწერილი. Magram randomenitas Taro Latari-ის პრინციპით მუშაობს, ვისაც შეხვდება ეს კონკრეტული ვიდეო, აი მისთვის არის შეიძლება ეს არა და სხვა შეხვდეს. Აი ესეთნაირად. Ნახოთ აბა როგორ ხედავს მომავალ კვირას ტარო. ნათელი სინათლის ხედვის ტარო, ნათელ ხილვის ტარო. Ნახოთ, ნუ ესე ქვია. Ნახოთ აბა, ესე იგი, მომავალი კვირა. Მომავალი კვირა აღსანიშნავი იქნება როგორც ფინანსური თვალსაზრისით. Materialul, carierul, clasa, agretul, piratii urtiertobac, nahet, piratii urtiertobac, sagitrebi, amoizeus, ina planse. Nahot, ehla, calsake, agrebul, esegi, accians, ori, spero, materialuri, da, romantiuli, piratii sagitrebi, ho, ehla, ganvarcot. Ganvarcot, materialul, carierul, spero, nahot, rahteba, omovan, viras, am sagit, am speroși. Finanțul speroși, მომავალ კვირას. Nu răgază situația că tu ești tiro, arhart, magopili, eclandeli tu ești nișe, musavlebit, tu ești finanțul imit gomare obit, și el basam sa horișe, sulat skindodet, rvianis, hmlebia movita, e sari situația, roca picropt, roca gindatro, răgață ahali mohtes, tu ești, ai am răgață culile bebi, argi, sasike tot culile bebi mohtes, finanțul sagit hepsi. Picropt, ოცნებობთ, როცა ოცნებობთ, როცა picropt, ადამიანი, აქ უკვე, ესე იგი, მცდელობა არის, რომ რაღაცა ახალი მოხდეს, რაღაცა ახალი ეტაპი დაიყენოს თავის ცხოვრებაში. Ნახოთ, აბა, რა ეტაპი მოვა თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა ძველი მიდის წარსულში, აი ესე, მიდის წარსულში და რა მოდის, აბა, ახალი კარიერული თვალსაზრისით. Carierul თვალსაზრისით მოდის ცხრიანის თასები, შეგიძლიათ დაგუგლოთ, გადამამოწმოთ, გადაამოწმოთ ჩემი ნათქვამი ინფორმაცია და ნახოთ ცხრიანი თასები რას ნიშნავს ტაროში. Ცხრიანი თასები ეს არის მატერიალური კეთილდღეობა, ეს არის ფინანსური კეთილდღეობა და კმაყოფილება. Აი მომავალ კვირას და შეიძლება ახლა ზუსტად ამ მომავალ კვირაში არ ჩაეტიოს ეს ინფორმაცია, მაგრამ რაღაცა საწყისი ნაბიჯები აი ამ მომავალ კვირაში იქნება უკვე, რაც მოგიტანთ კმაყოფილებას. Finansuri თვალსაზრისით. Vnachot ehla rogor gamoiqenebt tken ai am finansur kmaqopilebas, ai am finanseps. Rogor gamoiqenebt ambas. Minda gitkhrat rom chota seriozulat miudekit am sagetxs, imito ro ai ak chans ase vtkat gartobaze da saqidlebs bevri tankha midis da es aghemateba shemosavals. Gasavali, აღემატება შემოსავალს და აი აქ უკვე ფრთხილად იყავით აკონტროლეთ თქვენი ასე ვთქვათ სურვილები. Შეიძლება ბევრი რამე გინდოდეთ და ბევრი რამის ყიდვა გინდოდეთ, მაგრამ ასე ვთქვათ ჯიბები არ ამოიცარიელოთ. Არ უნდა გადააჭარბოს შემოსავალს. Აი ეს უნდა გაითვალისწინოთ. Და ვნახოთ აბა სადამდე, ნუ სადამდე მიგიყვანთ კი არა და როგორ გააგრძელებთ აი ამ კარგ პალასაზე ყოფნას, აი ამ წარმატებულ პალასაზე ყოფნას, რომელიც მოდის და მოიჩქარის თქვენკენ. აქ ჩანს კიდევ მეორე ვარიანტიც, ნახეთ, მეორე ვარიანტი, რომელიც აი რაღაცა შემოთავაზებასავით ჩანს და რომელზედაც თავს იკავებთ თითქოს, რომ არ გინდათ ფეხის შედგმა, ნაბიჯის გადადგმა, მაგრამ ეს არის თქვენი ვარიანტი. კარგია, ამაზედაც მოიტყვით უარს. სადეთ ცდა ბედის მონახევრია. Ესე იგი, ეს არის ცხრიანის კვერთხები, როცა ადამიანი გამოდის გამარჯვებული, როცა რისკავს, როცა გარისკავს და აი ის კმაყოფილი დარჩება მერე თავისი ნაბიჯებით. გარისკეთ, ღირს ნამდვილად გარისკვა და იცით თქვენ უკვე რაზე ვსაუბრობთ. Აი, ნახეთ, აჰ ბატონო, რომ გარისკავთ თქვენ გამარჯვებულიც გამოხვალთ. ესეც მეორე, ასე ვთქვათ, არხი იხსნება მატერიალური კეთილდღეობისა. Da, ეს გამოჩნდება უკვე მომავალ აი ეხლა კვირას, რაღაც ახალი ორი არხი იხსნება შემოსავლების წყაროები. Კარგით, ეს ძალიან კარგია. Ეხლა გადავიდეთ შემდეგ პირად საკითხებზე. Გადავიდეთ პირად საკითხებზე და როგორ ხედავს პირად საკითხებს თქვენთან მიმართებაში მომავალ კვირას რა ხდება. Და არა მარტო მომავალ კვირას, ნუ გადაცდება ეს კიდევ
ცოტა იქითაც მოხდება, ხო? მომავლის სამომავლოა ეს ინფორმაცია. Პირადი საკითხები, ჩაფიქრებული პიროვნება, თქვენი პარტნიორი. Nu, ეს გაშლა უფრო ეხება ქალბატონებს. Საყვედურები შემომივიდა, რომ თავიდანვე თქვითო, მამაკაცისთვის არისო თუ ქალბატონებისთვისო. Ბატონებო და ქალბატონებო, როგორც ხედავთ, მე უფრო ხშირად ქალბატონებისთვის ვშლი ტაროს და აღარ ვაკონტროლებ ამიტომ, ვაკონტროლებ კი არა და აღარ ვახმოვანებ, ამიტომ ქალებისთვის არის თუ მამაკაცებს. ქალებისთვის არის, ქალბატონებისთვის არის. Tu mama კაცებისთვის იქნება მივაწერ mama კაცებისთვის აი ესე ეს არის ქალბატონებისთვის პირადი საკითხები ნახეთ ჩანს თქვენს პირად საკითხებში აი ესე შეყვარებული mama კაცი ნახეთ მაგრამ მინდა გითხრათ ეს არის თასების მეფე რომელიც არის ძალიან სენსიტიური ძალიან გზნობიარე ძალიან რომანტიული ადამიანი და იცით რა არის თუ აფეთქდა მასში სიყვარული ხო აი ძალიან ძალიან გზნებარია ძალიან გზნებარია და ასევე ძალიან სწრაფად შეიძლება ჩაქრეს აი ეს გზნობა მასში. Და საერთოდ ეს ადამიანი არის ემოციური, როგორც გითხარით, შეიძლება იყოს დამოკიდებული სასმელზე, ალკოჰოლზე, ხო, ალკოჰოლზე, ნარკოტიკზე, მოსაწევზე, საშუალებებზე, რომელიც მოქმედებს ტვინზე, აზროვნებაზე. Აი რაღაც ესეთი. Ამიტომ აი ეს ადამიანი მინდა გითხრათ, რომ არ არის მაინც და მაინც სანდო, ხო? Ai ragața grăznobebis, თვალსაზრისით არ არის ანდო. Მოდით ვნახოთ ეს პიროვნება და თქვენ. Როგორ ხედავთ თქვენ ტარო ამ პიროვნებასთან სამომავლოდ? Როგორ ხედავთ? Კი ბატონო, მისგან ჩანს საჩუქარი, ლამაზი თაიგული და ასე შემდეგ სიყვარულის ახსნა და ლამაზი წუთები. Ვნახოთ რამდენად სერიოზულია ეს ურთიერთობა, შევხედოთ. Ramdena seriozule. Asta e ce mi-uhete, a ce libe sada mi-a nicos. Ormuzat itlis, ormuzat hotmetis, ormuzat rametitlis, magram, bicis, aeseti, bicis act inepacus, ragas bicis, bicuri interesititkos. Ai șumd gariera, șumd gari pirovneba, șumd gari pirovneba, ce am uhali pe veli mama cați. Vnahot miscan, nabicepi, rana bicep scadmut ca zucain cani. Ai ghitharit ghidevați. Ეს ადამიანი არის დამოკიდებული ან სასმელზე, ან ნარკოტიკზე, ან მოსაწევზე, ნუ რაღაც აი ამ დაგვარი, რომელიც არ აძლევს ამ ადამიანს საშუალებას, რომ საღად იაზროვნოს. Მისი გონება არის ფაქტიურად დაბინდული და მას არ შეუძლია რაღაცა განსაზღვროს, რაღაცა მოვლენები ძალიან საღად, ძალიან ფხიზლად. Აი რაღაც ესე. Თან ამავე დროს წარმატებაში წეშლება ხელი მას თავის წარმატებული გზა არ ჩანს მისი. Აი სწორედ ამის გამო, მისი ხასიათების გამო. ცდილობს რაღაცას, აი წალზაღებული ხავს ეკიდებოდა, ხო იცით რაღაცა. ხავს როგორ უნდა მოეკიდოს ადამიანი, ხო? Პატარა, დაბალია ესე. Აი რამდენჯერაც მოეკიდები, რომ ჩამოსრიალდები. მოეკიდები, ჩამოსრიალდები. Აი ნუ რაღაც ასეთ რაღაცას განიცდის ეს ადამიანი, იმიტომ რომ თავისი საქციელიდან, თავისი მოლაგებიდან გამომდინარე ეს ადამიანი ვერ აღწევს წარმატებას. Თუმცა სამყარო უწყობს ხელს, მაგრამ რა ქნასო, თვითონ ამ ადამიანს აქვს პრობლემა რაღაცა, თვითონ პირადად. Თვითონ პიროვნება არის ძალიან კარგი ბუნების, ძალიან კარგი ხასიათების. Მასთან ურთიერთობა არის ძალიან სასიამოვნო და სასურველი. Აი აქ ჩანს კიდე რაღაც ერთი გზა. გზა, აბა ნახოთ, რას გიჩვენებს ეს გზა. ეს გზა გიჩვენებს თქვენ იმას, რომ ეს ურთიერთობა ალბათ ну რაღაცა დროებითი ამას უნდა შეეგოთ და ეს თქვენ ციცით. Ეს არის დროებითი ურთიერთობა და თქვენ გეხსონებათ ყოველთვის რაღაცა ეს პერიოდი, ეს მონაკვეთი თქვენი ცხოვრებისული პერიოდი, რომელიც გატარებული გექნება ამ პიროვნებასთან ძალიან ლამაზად. ძალიან ლამაზად ჩაქრჩებათ გონებაში. Ну, პრინციპში ღირს ამისთვის. ზოგიერთი ადამიანი მაგალითად შეიძლება ისე გარდაიცვალოს, რომ მას გასახსენებელი არაფერი არ აქვს ცხოვრებაში, აი ესეთი კარგი მონაკვეთი, რაღაცა ბედნიერების წლები, ბედნიერების თვეები რაღაცა. Და თქვენ კი გექნებათ, იმიტომ რომ ძალიან კარგი პიროვნება, შეყვარებული მამაკაცი გეყოლებათ გვერდით, მაგრამ როგორ გითხრათ, აი არასტაბილური რა, აი არასტაბილური. Პიროვნებას, რომელსაც არ შეუძლია ოჯახის მოკიდება, ოჯახზე მოკიდება, პასუხისგებლობის აღება, აი ესე ურჩევნია ბოჰემურად ცხოვრება. ესმით, აი რაღაც ესეთი სიტუაცია. Ეხლა კი შევხედოთ, მოდით თქვენს პირად საკითხებს. ესე იგი, საუბრობთ ჩვენ მომავალ კვირაზე და ამ მომავალ კვირაში უნდა ჩავატიოთ თქვენი მომავალი ბედნიერებაც. Ნახოთ. Ინფორმაცია მომავალ კვირაზე.
მომავალ კვირაზე ვნახოთ თქვენთვის ინფორმაცია, როგორია. Თქვენ ჩანხართ როგორც არ ვიცი, ძალიან კარგად წარმატებული ქალბატონი, ყველაფერი ძველი გადადის წარსულში. Კოშკი ამოვიდა, ეს არის ერთი მხრივ, ეს არის ნგრევა, ეს არის ჩამოშლა, ნუ რაღაცა ძველი, შეიძლება რაღაცა იცით ეს უკვე თქვენ რომ მოხდა რაღაცა წარსულში ცუდი და ეს უკვე მოხდა წარსულში, მაგრამ ახლა ნახეთ რა ხდება მომავალში. Თქვენ ჩახართ მომავალშია ესეთნაირად. Მონეტების დედოფალი, გაძლიერებული, მაგრამ დიდად ბედნიერი არ ხართ პირად საკითხებში, მაგრამ რა ვუყოთ ახლა, ხდება ხოლმე ასე, ყველაფერში ბედნიერი ადამიანი ვერ იქნება. Ფინანსურად ძლიერი ქალბატონი ხართ, ნიჭიერი კარიერულად, აი კრეატიულად ნიჭიერი, იცით რაღაცა იდეები. Და გამარჯვებულიც გამოდიხართ, ამას შეხედეთ. Ის მადლი მოდის უზარმაზარი თქვენზე, ბედნიერი ქალი ხართ, ნიჭიერი, ბედნიერი იღბლიანი ქალბატონი. Სამყაროდან მადლი. Იმსახურებთ ამ მადლს და მოდის კიდევაც თქვენზე მადლი. Შედგა პროგრამა, შეგიძლია დასკრინოთ, შეინახოთ აი ეს ორი არკანი, თქვენია. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ და ლაიქეთ ვიდეო, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია პირადად თქვენთვის, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის, ეს არის პასუხის მადლიერების გამოხატულება რა. მადლიერების გამოხატულება ტაროს მიმართ. Და ლაიქება. Ეს არის ტაროს მიმართ, ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც სამოტივაციოთ, რომ ყოველდღიურად აი ესე გესაუბროთ და მოგაწოდოთ ინფორმაცია აგრეთვე ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურათავის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მემესიჯოთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, რომელი აპლიკაციაც გნებავთ, დამირეკეთ და მემესიჯოთ, ვისაუბროთ ტაროსთან. Დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული და დამშვიდებულიც და გაწონასწორებულიც. Აი ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.